საქართველოს საავიაციო ბაზარზე პოზიტიური ტენდენცია იკვეთება და ევროკონტროლის სტატისტიკაში საქართველო ევროპულ ქვეყნებს შორის ერთ-ერთი აუთსაიდერი აღარ არის. რა ხდება დღეს საავიაციო სექტორში და რას ითხოვს სახელმწიფოსგან თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების ოპერატორი კომპანია TAV Georgia. მარიამ ადამია გაგვარკვევს სახმელ დეტალებში, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გვერდება. მარიამ, დილამ შიტოვის. დილამშტობის ბექა საუბარი მინდა დავიწყო უშუალოდ თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის ოპერატორი კომპანია TAV Georgia-ს განცხადებით, რომლის თანახმადაც კომპანია საშემოსავლო გადასახადის გადავადებას ითხოვს. სახელმწიფო სხვა კომპანიების მსგავსად TAV Georgia-ს ლოკდაუნის პერიოდში საშემოსავლო გადასახადის გადახდის პერიოდი ერთხელ უკვე გადაუადა, თუმცა არსებული ვითარების ფონზე აეროპორტების მმართველი კომპანია ისევ საშემოსავლო გადასახადის გადავადების მოლოდინშია. TAV Georgia-ში განმარტავენ, რომ კომპანიისთვის ყველაზე ხარჯიანი ზამთრის თვეებია და იმ ფონზე, როდესაც აეროპორტები ფაქტობრივად გაჩერებულია და რეგულარული რეისები მიზერული რაოდენობით სრულდება, TAV Georgia-ს მიმდინარე ხარჯების გასტუმრება უჭირს. გარდა თანამშრომელთა ხელფასებისა, კომპანია ზამთრის თვეებში აეროდრომის ასაფრენ-დასაფრენი ზოლის, ტერმინალისა და სხვადასხვა ტექნიკის მოვლა შენახვის გაზრდილი ხარჯებიც ემატება. TAV Georgia-ს გენერალური დირექტორის მოადგილე თეა ზაქარაძის განმარტებით, დღეისთვის ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი ფაქტობრივად გაჩერებულია, ხოლო თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დღის განმავლობაში 1-2 სამგზავრო რეისი სრულდება. თუმცა მიუხედავად ამისა, პოზიტიურ სიახლეს აკვირდება ევროკონტროლი, რომლის თანახმადაც საავიაციო ბაზარზე პოზიტიური ტენდენცია იკვეთება ქვეყანაში და ცოტა ხნის წინ თუ ევროკონტროლის სტატისტიკაში საქართველო ევროპულ ქვეყნებს შორის ერთ-ერთი აუთსაიდერი იყო, ახლა ვითარება ოდნავ გამოსწორებულია და 12 ნოემბრის მდგომარეობით წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ქართული საავიაციო ბაზრის კრება 75%-ს უტოლდება. ადამიან ყველაზე ნაკლები გავლენა ალბანეთზე მოახდინა, ყველაზე მეტად კი უნგრეთი დააზარალა. შეგახსენებთ, რომ ბოლო პერიოდში საქართველოში რეგულარული ავიარეისები რამდენიმე ავიაკომპანიამ განახლა, მათ შორის არის ყატარ ერვეისი. საქართველოს მიმართულებით სიხშირეებს უკვე ზრდისის კიდევ 15 დეკემბრიდან და დოჰა თბილისი დოჰას მიმართულებით ამატებს კვირაში ორი სიხშირით ფრენებს. ყოველ სამშაბათს ფრენს ავიაკომპანია და გარდა ამისა ვიზი არის გენერალური დირექტორის განცხადებით. ფრენები აღდგება 2021 წლის დეკემბერში, თუმცა ცხადია ეს ყველაფერი გადამოკიდებულია ქვეყანაში ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე.